წურული იყო და რაღაც გეგმები რომ გადამეღო რაიმე ციხეზე. ერთ-ერთი შესვლის დროს გავიცანი ერთი ადამიანი, რომელსაც მითხრა 14 წელი იყო და ციხეში და ვერც კვირაში გადის გარეთ. მე ვკითხე რომ შეიძლება თუ არა გადავიღო სცენა გარეთ გასვლისა. რაც დამთანხმდა. ამ ადამიანს ერქვა გოგლიდან და ის მე გახდა ფილმის მთავარი გმირი. არა მამაო, რა საწაფოდ იმათა მოხდა ჩემთან არ არჩებოს მამაო. ო მოდი სახის გამოხოვება არ გადავიღებ ხოლმე, აი თავ რა შეთ დახვედრა რო დაგხვდებიან რა. ო კაი მოუთხოლე რა. მილიონერი გაგზელება შეიძლება თქონდეს სტუდიას და მე გადავწყვიტე რომ მოდი ჩავაკეთხო იმ ადამიანს რომელიც აი დავიდა და რაღაც გეგმები ჰქონდა დიდი. და ნახო რა საკეთებს და ჩავაკეთე სოფელში, ეს არის სოფელი ნადარბაზევი, გორის რაიონი, გორთა ნახო და დავიწყე გადაღება. ეს ჩელცადი დადიოდა ჩემთან ახლა ხან აკეთებდა ხან ვიდეოდა ხან ჩამომიჯვენა ხან უცხოთე რა. ვიღებდი მე პერიოდულად სულ არა, მაგრამ რაღაც ამ პერიოდის განმავლობაში თეში 3-4-5 დღე გააჩნია და ვიღებდი ამ ცხოვრებას და რომელიც მე საკმაოდ საინტერესო ორიგინალურად განვითარდა. გავაკეთე სახლი ნოემბრამდე. ნოემბერში მოვიყვან ცოლს. რუმბა სამეჯლისო ცეკვების პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც ასევე ხუთი ლათინოამერიკული ცეკვებიდან ყველაზე პირველად ნახე კიევში ვიყავ ფესტივალზე გამიშვა ლევან. იქ ნახე და როგორი რაღაც არ წარმოგენი ახლა ისეთი თემა იყო რომ ამდენი ხალხი არ გადაშმიკრავენ და შეკითხები და პირი თუ სანდავარ აი მეტი თუ გონებოზია ვიყავ. რეალურად მე აღმოჩნდა რომ თქვა ფილმი გამოვიდა რა ციხეზე, არა ესა გამოვიდა ფილმი ისტორია ადამიანისა, რომელიც ციხიდან გამოდის და ცდილობს ახალი ცხოვრება დაიწყოს და გეგმები აქვს და ცდილობს რომ რაღაცა თავისი ბედნიერება, თავისი ადგილი პოვოს დაკარგული წლების მიუხედავად. კვირას 8 ივლისს 22 საათსა და 15 წუთზე ლევან კოღუაშვილის დოკუმენტური ფილმი გოგიტას ახალი ცხოვრება. სატელევიზიო პრემიერა 1 არხზე.